მოგესალმებით მეგობრებო, ჩემი სახელი ანიქსუნა, დღევანდელ ვიდეოში მე ისევ წამოგიდეთ Minecraft Survival-ს. ჩემი თქმა უნდა, გაუცბა დაალაიქოთ, გამოვიდეთ არხი და გააქტივოთ სასახი და ახლა კი დავიწყოთ. მოკლედ მეგობრებო, წინა hardcore-ის რუკა დავკარგე, რადგან ვიდეოს, ანუ ვიდეოს ვიღებდი რა, ხო და როცა ვიდეოს ვიღებდი ქევი და ამოსვლისას კრიპერმა ამაფეთქა, ამოსვლისას რა, რომ ამოვედი კრიპერი დამხვდა, ხო და ამაფეთქა იმ ფარის გაკეთება ვერ მომასწარი, ხო და ერთი survival-ი ვცადოთ რა ცოტა ხანი, ხო და შემდეგ თუ ანუ გინდათ hardcore-საც გადავიღებ რა. და ეხლა მოვჭრათ ხე, ეს ვიდეო იყო მეგობრებო ორ ლაიქზე, რადგან გამოვიდეს შემდეგი Minecraft-ის ვიდეო. სად დავსახლდეთ ეხლა ჩვენ? ისეთი ადგილი მინდა რომ ისა, ანუ ბევრი ხეები იყოს რა, ხო და მერე სახლს დიდ სახლს ავაშენებ, ხეებზე სიარული არ დამჭირდეს. თან კაი დიდი გამოქვაბულები კი არის, აქ კიდე დიდი გამოქვაბული. აი აქ ჩასვლა ჯერ არ მინდა, survival-ია, მაგრამ მაინც. ოღონდ ხეები ხო ვერ ვნახე. აი აქ წავიდით. უფრო გაშლილი ადგილია. ცხრაბი ჯერ ვერ ვნახე ხა, თუ ვერ ვნახე ღამის ოპა, სოფელიც ვიპოვეთ, კაია, კაია. სოფელიც ვიპოვეთ. ოპა, თან ბლაკსმიზიცაა. მე მგონი. რა დევს აქ? ოპა, ამათ ჩავიცმევ. სამი ემერალდი, კაია. კაი, აქ. აქ არაფერი, ოკეი. ავიდეთ აბა ზემოთ რა ხდება, იმედია ბლაკსმიზი არის. ისე რა მჭედლი სახლი რა. არ არის? აი ამ სახლში, აი ამ სახლში უნდა იყოს ჩესტი. აგე. ოპა, პური, საჭმელი, კაია, კაია. წონს 6 ცალი პური ვიშოვეთ, ეს საწოლიც ავიღოთ. ამ სოფელში არ გავჩერდები რა, ძალიან მთიან ადგილზეა რა და მეჩვენია სხვა სოფელი ვიპოვო, ან სანამ დავსახლდე რა. ხო და მერე ვიპოვი სოფელს, ახე რა მთიანი ადგილია მეგობრებო და ძალიან ცუდი საცხოვრებელია და ამიტომ ამ სოფელს დატოვება მომიწევს, მაგრამ სანამ დავტოვებ უნდა ანუ ავიღო ყველანაირი საჭმელი რაცა. რაღაც მეგობრებო, ბევრი ვიარეთ, ცოტა ვიარეთ, ძლივს ვიპოვე ეს ხეები და აქ დავსახლდები რა. ხო და მეგობრებო, კიდევ ვიპოვე ისიც რა ქვია. აი იქ მხარეს არის villager outpost-ი რა. ხო და რომელიმე ვიდეოში აი მე იმასაც წავალთ, ეხლა მე დავდოთ აი ეს crafting table და მოვტეხოთ აქ ისინი რა ქვია. კობლსტოუნები, რადგან გავაკეთოთ ქვის იარაღები და შემდეგ ავაშენო სახლი და ჩავალ მერე გამოქვაბულში, რადგან აირონები მოვიპოვო. და თქვენ ისევ შეგახსენებთ, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწოდეთ არხი და გააქტიურეთ სარისხი კი ავიდეთ 40. ეხა მასადე 20-მდე წავიდე და გვეყოფა რა. 24 მე მგონი გვეყოფა. ენდერმენის თვალებს შეხედა ჩვენ არ გვინდა. ესენი აქ შევინახოთ. რაიც მე რაში დაგვჭირდება. ხო და ხმალი, ნაჯახი და წერაქვი. აუ, გადი ახლა მას უნდა თვალებში ჩავხედავ, მაგრამ არ ჩავხედავ. აი ახლა მოვჭრათ ჩვენ რამოდენიმე ხე და ძაღლი. ჩემიც როგორ მინატრება. აი უცებ მოვტეხოთ ხეები და გავაკეთოთ პატარა ნორმალური სახლი რა. 50 ცალი გვეყოფა ყველამდე რა, პატარა სახლს გავაკეთებ ნორმალურს. მაინც დიდი სახლიც არ გვინდა. დროებით სახლი იქნება, იმიტომ რომ აი არ მინდა აქ ნახე რა მთიანი ადგილი არის და შემდეგში გადავალ რა სადმე. აი 1 2 3 4 5 გავაკეთებ მე მგონი კიდე გვექნება წასასვლელი, არა მეყოფა ეს? არა, უნდა მეყოს მე წესით, მე მგონი უნდა მეყოს. აი ასე. არა, არ მეყოფა. აი ესე, აი ესე. Всё. ესე იგი სახლი გამოვიდა მეგობრებო ჩონჩხი ჯერჯერობით და ეხლა კიდევ წავიდეთ მოვჭრათ ხეები და კედლებს გავაკეთებ. აი 25 ცალი მეგობრებო, აი უეჭველი გვეყოფა. ეხლა ეს ხეები გადავამუშავოთ და გავუკეთოთ კედლები. ჩაფხუტი და ის გვაქვს, რა ქვია, ფეხსაცმელი ბუცები, კაია, მე ცოტა დაგვიცავს მაინც, კარს იქ მხარეს გავაკეთებ. აუ, ჭედავს, აი არა უშავს. აი. ვა. ხო, ზომების ხო რატომ ესმის? აი, თუ გესმით თქვენც? ზომბები სულ გამოქვაბულია. იმედი ჩემი სახლის ქვეშ არ არის. აუ, ესეც არ მეყოფა ეხლა, არ გამაგიჟო. თუ კი არის გასაკეთებლად არ მეყოფა. იცი მასკენი რა ქვია, ეჯა ერთის პეტი არა მაქვს ეს. აი ეხლა დავდოთ ჩვენ crafting table რომელიც არა მაქვს. აქ დავდგათ ეს, გავაკეთებ კარები. აუ, ვიტყვი რა მოჭერს, მაგრამ არა უშავს. всё, სახლი გვაქვს მეგობრებო, რაც მთავარია. ზომბები არ შეგვჭამენ, ეხლა დავიძინოთ და ვიდეოსაც დავასრულებ მეგობრებო. გარეთ გავაკეთებ რაღაცას. ამას გავთვლი. აუ, კრაფტებული აღარ მქონია, აი ჯანდაბას. მოკლედ მე დღეს ეს იყო. არ დაგავდეთ დალექებ ახს გამოწა ზერს გააქტიურება პატარა ვიდეო გამოვიდა, მაგრამ შემდეგ ანუ მომდენო ვიდეოები უფრო იქნება გრძელი და საინტერესო. ახლა კი დროებით.